მოგესალმებით მეგობრებო, დღეს აგიხსნით თუ როგორ მიყვარს თქვენი პირველი დღე დარბაზში. ჩემოსვლისას აუცილებელია ვატაროთ გამოსასვლელი ტრანსფერები. ორიგინალი ბრენდები შეძნა შეგიძლიათ მაღაზიათა ქსელ ტოპ სპორტში, იმიტომ რომ დღესდღეობით ძალიან ბევრია ბაზარზე ფეიკ ვითომ ბრენდები და ვითომ ორიგინალები და ასევე შეგიძლიათ შეიძინოს სპორტული აქსესუარები და საკვები დანამატები. როდესაც პირველი დღე დამოვდიხარ დარბაზში, სასურველია 2-3 კვირა ფულ ბოდის პრინციპით, ანუ კერდი, ხარი, ზურგი, ტრიცეპსი, ყველა კუნთს აკეთებ ერთ ვარჯიშს. 2-3, მაქსიმუმ შეგვიძლია 4 მისვლა, ამ მინიმალური წონები. კონცენტრირება გვაქვს ყოველ კუნთზე და ტექნიკაზე. ვსწავლობ ჯერ ტექნიკას და ამ ტექნიკაზე ვამატებ წონას. სხვა შემთხვევაში არ მიესალმებით არაფერს. ჯობია სწორი ტექნიკით განვითარება. პირველ რიგში გვაქვს ბენჩი, ანუ წოლჭიმი, აუცილებელია საბაზო ვარჯიშია და ბაზები ყოველთვის მნიშვნელოვანია. საძირკველია ჩვენი. და ეს საძირკვლის განვითარება უნდა დავიწყოთ სწორედ. გვაქვს 3 საყრდენი: ფეხი, საჯდომი, ზურგი. რომელზეც ყარათ უნდა მიწვეთ. პატარა ხიდი ხრის სიგანეზე. ჩატენისას ჩავისუნთქოთ. მიწოლისას გამოუშვეთ. დასვენება. ფიზიკური მონაცემებიდან და დატვირთვიდან გამომდინარე უნდა დავისვენოთ. დაშალოთ წუთი წუთნახევარი, მაგრამ თუ თქვენ ორგანიზმს ჭირდება 2 წუთი, 2 წუთნახევარი და ატყობთ თქვენ რომ წუთნახევარი არ ყოფნი და შეიძლება 2 წუთი არ გიყოთ, ჯობია თქვენი ორგანიზმი და უსმინოთ თქვენ ორგანიზმს და დაისვენოთ იმდენი რამდენის ხანის თქვენ დაგჭირდებათ რა. Ну, максимум 2 წუთი, 3 წუთი, 2 წუთნახევარი, ესე რა, ესე დიაპაზონში. შემდეგი ვარჯიში გვაქვს ბაკალკი ბლოკზე, განიერი ხერძით, ვიმუშავებთ ზურგის უგანიერეს კუნთზე. ჩამოვიტანთ, კერცს ავწევთ, შენსკენ არ მოკაჩო, უკან არ გაიტანო ვიდაყო. ზევიდან ქვევით. გაწელე, ოღონდ ბოლომდე კი არ გაშელახე, ოდნა მოხრილ. ხარია უშვზევით. და ჩამოიტანე ქვევით. ჩაისუნთქე. და მუშაო ფიდაყვით, არა ხელით. ანუ არადო საერთოდ თუ რა ხელის ძალით მოუკაჩოთ. ყოველწნოვეცოთ რომ იდაყვით ჩამოვიტანოთ. ანუ ამ პოზიციაზე იდაყვით დავაწეთ ზურგის უგანიერეს. არა თუ ხელით მოვიზდოთ ჩვენსკენ. ახაც იგივე პრინციპი. წუთი წუთნახევარი დასვენება, ყველაზე უკეთესია როცა როგორც ორგანიზმი მოგთხოვს. ჩათვლით საჭიროთ რომ მზად ხარ და შეგიძლია მიხვიდე, ოდნავ გაზარდე წონა და დაიწყე მისვლა. შემდეგი ვარჯიში ხარი, წინანდევტი, გავაკეთოთ ამერის ტრენაჟორზე, შუაში ხელები, პატარა ხიდი, თავს ვაფიქსირებთ. მივაწოთ, ოღონდ იდაყვი არ გავშალოთ ბოლომდე, ოდნავ მოხრილი. კუთხე გავაკეთოთ, ოდნავ ჩამოუწიოთ და მივაწოთ. ჩავისუნთქოთ. გამოუშვოთ. ახაც ეტაპობრივად წონას უმატებთ. ყოველ მისვლაზე, როგორც ორგანიზმი მოგცემს საშუალებას დასვენებისას, ასევე წონის მატებისას. არ ვიჩქაროთ არასდროს, მალე არაფერი არ ხდება და ერთიანად წონებს ნუ დააყრით. თავი არის ჯანმრთელობა და ნენელა გავყვეთ პროცესს მივენდოთ რა. შემდეგი ვარჯიში გვაქვს ბიცეპსი. სწორი ღერძით, ხელები მხრების სიგანეზე, ქვევიდან ზევით და შეგვიძლია ოდნავ იდაყვით წინა უწიოთ. ოღონდ კონტროლით უშვებთ, შლით და ისო ფიქსაცია. უკვე ჩავისუნთქოთ. ბოლო წერტილში გამოუშვეთ აერი. 3-4 მისვლა, 10-12 გამეორება მინიმალური წონით. ნეგატიური ფაზა მნიშვნელოვანია, რომ შეკუმშავ, კონტროლით დაუშვ. და არ ეცადო უბრალოდ ამის აწევაზე რა. იყავი კონცენტრირებული ბიცეპსის დაჭიმვაზე. დაჭიმე და მერე დაუშვ. და წონაც ეტაპობრივად ფიზიკური მონაცემები გამომიერე, ყოველ მესამე დღეს შეგილია ზარდო მინიმალური წონით. გაჩნია რამდენი დღე უნდა ივარჯიშო. პირობით თორშაბათ ოთხშაბათ პარასკევი ივარჯიშო. სამშაბათ ხუთშაბათ შაბათ დაისვენო. ყველაზე ესეთ ოპტიმალური სტარტისთვის არის ეს. 2 კვირის შემდეგ უკვე შეიცვლება პროგრამა და 2 კუნთი დაიწყოს და გაიცნოთ გავართულებთ ვარჯიშს. და 3 დღის მაგივრად ივარჯიშ 4 დღეს. დიდ პატარა კუნთებს დააწყვილებ ერთად. შემდეგი ვარჯიში ტრიცეპს ბლოკზე სწორი ღერძით 4 მისვლა 10-12 გამეორება. მნიშვნელოვანია ნეგატიური ფაზა და სრული კონტროლი იდაყვებს. იდაყვები გვერდებზე, კერთან ამოდის ხელი და ბოლომდე შლით. მიწოლისას გამოუშვათ აერი. ჩავისუნთქოთ. წუთი, წუთნახევარი ახაც დასვენება. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი და თვალიავდინოთ ჩვენ სიახლეებს.